სოფელ უდაბნოს მოსახლეობა ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს. ადგილობრივების განცხადებით ისინი მხოლოდ წინას არჩევნო დახსოვთ. სოფელს წლებია სასმელი წყალი არ მიეწოდება. საზღვისპირა სოფელში უკიდურესად მძიმე მდგომარეობა. სოფელს არ აქვს გაზი. განადგურებულია ინფრასტრუქტურა. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა სოფელი დაიცალოს. სოფელ უდაბნოს მოსახლეობას წლებია უწყლობა აწუხებს. 2008 წელს პრობლემის მოგვარება ნიუ ენერჯიმ დაიწყო, თუმცა სოფელს წყალი დღემდე არ მიეწოდება. ადგილობრივები ყვებიან, რომ კომპანიამ სოფლის წყალმომარაგების სანაცვლოდ 45 კილომეტრი სიგრძის მილი წაიღო, რითაც სოფელში ხელოვნური ტბა მარაგდებოდა. იყო დაპირება, ბუნებრივი წყალი შემოვა თქვენთან მთელ სოფელში და იმის სანაცვლოდ უნდა წავიღოთ ეს ტრუბა. ტრუბის გარეშეც დავჭირთ და აი ეს წყალი, რასაც შეგვიპირდნენ, ეს წყალიც აღარ არის გაკეთებული. 180 კომლიან სოფელს არც ამბულატორი აქვს, სოფელს არ მიეწოდება გაზი, მოშლილია შიდა სასოფლო გზაც. სასწრაფო დახმარება აქედან საგარეჯოდე არის, რაიონამდე არის 35 კილომეტრი. ავა თუ გახდა ადგილობრივი ინვე გამოიძახებენ, ისიც გვიან მოდის. უდაბნოს პრობლემებზე სასაუბროდ სოფლის რწმუნებულის ოჯახში მივედით, თუმცა შინ მხოლოდ მზევინარ ჯაჭვლიანის დედამთილი დახვდა, რომელმაც ჩვენს შეკითხვებს ასე უპასუხა. თვითონ გააფუჭეს, რომ ეჩვენებინათ იმისათვის, მეცხრე არხისათვის ეჩვენებინათ. რწმუნებულს სოფლის ერთ-ერთ შენობაში მივაგენით, თუმცა მზევინარ ჯაჭვლიანმა ჟურნალისტებთან საუბარი არისურვა. სოფლის რწმუნებული ამბობს, რომ ნიუ ენერჯი 2008 წლის წარუმატებელი პროექტის სანაცვლოდ ახალ პროექტს მოამზადებს. ნიუ ენერჯი უნდა გააკეთოს თავისი სიცოცხლის ფასად. თუ გონიათ, რომ მე აქ ვინმე რომელიმე ნაკალი პატრიოტი ვარ ამ სოფლის, ძალიან. სოფელ უდაბნოს პრობლემებს კარგად იცნობს საგარეჯოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ილია ჭიაურელი. ირწმუნება, რომ უდაბნოს წყალი აგვისტოს ბოლომდე მიეწოდება. აგვისტოში აუცილებლად იქნება წყალი. ეგ ერთი, რომელსაც თვითდინებით ლაპარაკობ და თვითდინებით მიწოდება ქვია და მეორე ალტერნატიული ხაზი. უდაბნო საზღვისპირა ერთადერთი ქართული სოფელია. მოსახლეობა შიშობს, რომ ასეთ პირობებში შესაძლოა სოფელი დაიცალოს.